განსხვავებული ლოკაციიდან ნარატივი უკვე ტრადიციად გვექცა, ცხადია, მნიშვნელოვანი ღონისძიებებისთვის ვემზადებით და ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება შედგა, რომელსაც აუცილებლად გავეცნობით, ძალიან ბევრი განხრით და მიმართულებით არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად, თუმცა მანამდე აუცილებელია ვნახოთ გადაცემის ანონსი. სივრცე, სადაც როგორც ქართულ მომხმარებელს, ასევე ტურისტებს მიეცემათ შესაძლებლობა შეიძინონ ქართველი ავტორების მიერ შექმნილი ნივთები და აქსესუარები, ასევე თანამედროვე ცნობილი ავტორების ხელოვნების ნიმუშები, კერამიკა, ფერწერა, სამკაული, მინანქარი, ფარდაგები და სხვა მნიშვნელოვანი ნარატივით სამშაბათს. განსხვავებული ლოკაციიდან ხელოვნების ნიმუშების თავმოყრა ერთ სივრცეში და ერთ გადაცემაში. კრეატიული იდეის ავტორი და ნიჭიერი მონაწილეები. გალერეა ქისა, თბილისსა და ბათუმში, ამჯერად კი ქალების ნარატივის არეალში. ტრადიციულად პირდაპირ ეთერში. აავსე შენი ქართული ქისა. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლაღიძესთან ერთად. ასე ხვდებით, რომ სწორედ ქართულ მეწარმეებს გავიცნობთ დღეს, რომლის არეალშიც დაახლოებით 60 ავტორია და მეტიც გაერთიანებული. რა არის მთავარი მიზანი დღევანდელი ღონისძიებისა და როგორ გაგრძელდება სასარგებლო საქმე, ამას აქტიური ქალბატონი, სულის ჩამდგმელი, უამრავი მნიშვნელოვანი საქმისა, ასე დავარქმევდი აუცილებლად და თამამად. ნაცია მეფარიშვილი, მეწარმე ქალთა საბჭო საქართველოში თავმჯდომარე ნარატივით გაგვაცნობს. მოგესალმებით, ნაცია. მორიგად უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ პირველად. ფაქტობრივად თანაწამყონები ვართ. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმის აკეთებთ, რომლის გაშუქებაც რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან დიდია თქვენ ჩვენი გვერდში დგომის კუთხით. ძალიან მნიშვნელოვანი ხელნაკეთთა გალერეა ქისა. მორიგი კრეატივი და მორიგი მიმართულება, რომელიც აუცილებლად უნდა გავაშუქოთ და მივცეთ სატელევიზიო ასპარეზი. როდის გაჩნდა იდეა, რატომ და როდის? ეს არის საინტერესო. იდეა მოიტანა საჭიროება, მოდით ესე ვთქვათ, ვინაიდან ჩვენი ქვეყანა ასე ვთქვათ, ტურისტული კუთხით და კულტურული თვალსაზრისით ძალიან ვითარდება. ამას თავის დინამიკა აქვს და არის რა თქმა უნდა კიდე სირთულეები, ბევრი სირთულე, რომელიც გადასალახია, თუმცა როდესაც საუბრობთ ტურიზმზე, აქცენტი არის და აუცილებელია განუყოფელი ნაწილია კულტურა და ხელოვნება. აქ იყო ამავდროულად ზუსტად შემოქმედებითი ინდუსტრიები, რომელიც ძალიან აქტუალური თემაა რეალურად ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში და აი ამათ მოიტანა ეს ყველაფერი. მოიტანა იმენაც, რომ ჩვენ გავიცანით უამრავი ნიჭიერი მეწარმე ქალბატონები, რომლებიც თავიდან არ თვლიდნენ, რომ იყვნენ მეწარმეები, ამას შესანიშნავ ნივთებს ქმნიდნენ და შემდეგ უკვე იყო პრობლემა მათი რეალიზაციის. და ჩვენ ვიფიქრეთ, რომ რეალურად ზუსტად ესეთი სივრცე, რომელიც იქნებოდა ერთგვარი თავშეყრა ნიჭიერი ქალბატონების, რომლებიც ზუსტად სტარტაპერები გახდებოდნენ, ან უკვე არიან თავიანთი მიმართულებით წარმატებულები, თუმცა უფრო დაუახლოვდებოდნენ მომხმარებელს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში აქცენტს მხოლოდ ტურისტზე ვაკეთებთ და ეს ძალიან ისეთი ხშირი შემთხვევაა ჩვენს ქვეყანაში და ჩვენ გვავსდება ჩვენი ქართველი მომხმარებელი, რომელიც პრაქტიკულად დაეძებს და არის ხოლმე ესეთი შემთხვევები, რომ ჩვენ აი როდესაც გვიფიქრია, რომ მოდით სად შევიძინოთ საჩუქარი, რომელიც იქნება ორიგინალური ავტორისეული, ამ შემთხვევაში არის, რომ ან თქვა ფასიან ნაკლები ჩვენთვის ნაკლებად ხელმისაწვდომი, ამ პირიქით ვლოთ რთულია ერთ სივრცეში ეს ყველაფერი ერთად. ნამდვილად ამ სივრცეში უამრავ საინტერესო ნივთს ვაწყდებით, რომელსაც აუცილებლად დავათვალიერებთ და ჩვენს მაყურებელს მიეცემა საშუალება თითოეული საგნის და ნივთის განხილვისა. დარწმუნებული ვარ, უამრავ ადამიანს აქვს სურვილი ქართული ქისის ავსებისა და გამოხმაურებაც დიდი ექნება სამომავლო. თუმცა ახლა როგორია ჩართულობა ნაცია და დაინტერესება ამ მიმართულებით? დაინტერესება ავტორების საკმაოდ მაღალია, იმიტომ რომ ეს პროექტი რეალურად უკვე განხორციელების პროცესი ორი თვე იყო მხოლოდ და 60-ზე მეტი ავტორია წარმოდგენილი, რაც ძალიან გვეამაყება, ეს არის რეგიონების ჩართულობაც და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კიდევ უფრო გავფართოვდებით, რადგან მოგეხსენებათ, რომ რაც არ უნდა ვთქვათ, თბილისი არის ცენტრალური ასე ვთქვათ, ბაზარი ამ ყველაფრისთვის და უფრო კარგია პოპულარიზაციის თვალსაზრისით. აქცენტი კეთდება შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარებაზე, როგორც უკვე აღნიშნეთ, მიმართულებები ჩამოთვალოთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და რამდენად შესაძლებელია გალერეა ქისას ფარგლებში ახალი ქართული ბევრი ბრენდი შეიქმნას. მინდა გითხრათ, რომ ეს კი მიმართულება გვაქვს ძალიან მრავალფეროვანი, პრაქტიკულად აქ არის
ხელოვნების კუთხით, როგორც ფერწერები, ასევე ტყავის ნაწარმი, ასევე არის ხის ნაწარმი, ასევე არის მინანქარი, სამკაული, ძვირფასეულობა, ან ძვირფასეულობა გულისხმობ ავტორისეული შესრულებით თავისთავად. აქ არის სანათები, სხვადასხვა მიმართულება და რაც ასევე მინდა აღვნიშნო არის ის, რომ თავად ქისაც არის ასევე ერთ-ერთი ხაზის, თქვათ, რამდენიმე ხაზის წარმოებელი, ვინაიდან ჩავთვალეთ, რომ უნდა იყოს თვითონ ქისაც პოზიციონირებული თავისთავად, რომ უფრო მარტივად მოხდეს კიდე კომუნიკაცია და რა მიმართულებებია ეს ნათია? ეს მიმართულებები არის ზუსტად თქვათ იგივე ჩანთები, ხელჩანთები, არის იგივე სხვადასხვა სახის თქვათ სუვენირები, არის ასევე ფარდაგები და სხვადასხვა ქისა არა მხოლოდ თბილისში, ლოკაცია მთავარი, რომელიც უკვე აღნიშნეთ, არამედ ბათუმშიც. როგორია გამოხმაურება ბათუმში და სწორედ ავტორების ჩართულობა და დაინტერესება? მინდა გითხრათ, რომ ბათუმში ჩართულობა, ფიქრობ, ასევე ერთი გვაქვს უკვე შედეგი, რომ არის ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორი ბათუმელი, თვითონ ავტორი, ჩვენ პარტნიორს ვეძახით ჩვენს მომწოდებლებს, ანუ ავტორებს, ვინაიდან ძალიან მინდა გითხრათ, რომ ერთობლივად ვმუშაობთ იმაზე, რომ თვითონ დაიხვეწოს ნამუშევარი, უფრო მეტად საინტერესო იყოს მომხმარებელს და საკმაოდ დრო დაგჭირდა ამაზეც. რაც შეეხება ბათუმი მოლოდინშია, მოგეხსენებათ, რომ ეხლა საკმაოდ ცხელი სეზონია, პერიოდია და თან პრაქტიკულად მსგავსი ბათუმში არ არის. ვფიქრობ, რომ ბათუმისთვის ძალიან საინტერესო იქნება ის, რომ ბათუმელებს ექნებათ შესაძლებლობა, მათთვისაც ხელმისაწვდომი იყოს, თუმცა და არა მხოლოდ ბათუმელებს არის ხოლმე ხო ეს მომენტი, რომ ჩვენ ვართ თქვენგან მოშორებით და შესაბამისად რაღაცები. პლუს ტურისტები გავითვალისწინოთ ეს ხაზი, თქმა უნდა, ბათუმი აქტიურად არის. ავტორებს ძალიან ხელს შეუწყობთ. რეალურად ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს სივრცე არის ერთგვარი შოურუმიც იმისთვის, რომ ბევრმა ქართველმა, იგივე თბილისში მაცხოვრებელმა შეგვიძლია აღმოვაჩინოთ ძალიან კარგი ხარისხიანი ქართული ნაკეთობები, ნაწარმი, რომელიც იქნება მე უკვე უამრავი აღმოვაჩინე აქ, ძალიან მომწონს თითოეული ნივთი, რომელსაც ჯერჯერობით ასე შორიდან ვაკვირდები, მაგრამ სულ ცოტა ხანში მოგვეცემა ერთად საშუალება ახლოს დავათვალიეროთ. მიზანი ხარისხიანი ქართული წარმოება, მთავარი მიზანი. რა იქნება მომდევნო ნაბიჯი, საინტერესოა, მუდმივად კრეატიული ნათია მეფარიშვილისგან. მე ყოველთვის ბოლოდინში ვარ, რომ რაღაც სიახლე შემოგთავაზებთ ნათია. გვენცა მინდა გითხრათ, ძალიან დიდი გეგმები გვაქვს და რა თქმა უნდა, აქ ძალიან ბევრია დამოკიდებული ჩვენს ავტორებზეც და ასე ვთქვათ, ჩვენი ბიზნესის თანხმედრაზე მე ძალიან მიხარია, რომ უკვე არის შედეგი და ჩვენ მართლაც ასე ვთქვათ, თანმიმდევრულად ფიქრობთ და მიზანიც ერთი გვაქვს, რომ მოხდეს ქართული ნაწარმის პოპულარიზაცია და რაც შეეხება კიდე საომავლო გეგმას, ძალიან დიდი გეგმა გვაქვს და მე პირობას ვიძლევ, როგორც ყოველთვის სწორედ თქვენ და ქალების ნარატივი იქნება პირველი, ვინც ამ ინფორმაციას ძალიან გვახარებს ეს. მუდმივი ექსკლუზივები ნათიასგან ძალიან გვახარებს. ჩვენ ნათიას არ ვემშვიდობებით, გადაცემის ბოლო ნაწილში გვექნება შესაძლებლობა გალერეაში წარმოდგენილ ნამუშევრებს გავეცნოთ, როგორც უკვე აღნიშნე, ნათია დაგვეხმარება, იმედი მაქვს. რამდენიმე წამში უკვე გვეძლევა საშუალება დღეს წარმოდგენილი პროდუქტების ავტორებს გავეცნოთ, რამდენიმე მათგანს, ბუნებრივია დროის ფაქტორის გათვალისწინებით, სანამ გალერეის დათვალიერებაზე გადავალთ, დაგვალოდეთ რამდენიმე წამში გიბრუნდებით უკვე მორიგ სტუმართან ერთად. ბილ გეიცის მეუღლე, Microsoft-ის ყოფილი მენეჯერი და ქველმოქმედი მელინდა გეიცი დაიბადა 1964 წლის 15 აგვისტოს. ის არის ფონდის Bill and Melinda Gates Foundation-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი. თუ პრემიერ-მინისტრებს პარლამენტი უჭერს მხარს, აღმასრულებელი დირექტორების უკან დამფუძნებელთა საბჭო დგას. მელინდა გეიცს აქვს 41.3 მილიარდ დოლარიანი საქველმოქმედო ფონდი, რომელსაც როგორც თვითონ და მისი ქმარი მსოფლიოში ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი, ბილ გეიცი ჩათვლიან საჭიროდ ისე განაგებენ. ეს ფონდი მელინდა და ბილ გეიცების ერთგვარ პიროვნულ ტრანსფორმაციას წარმოაჩენს. თავისი 15 წლიანი არსებობის მანძილზე საქველმოქმედო ფონდმა პირველად განახორციელა უპრეცედენტო მასშტაბის ინვესტიცია პოლიომიელიტისა და მალარიის აღმოფხვისა და ასევე განათლების გაუმჯობესების სფეროში. 1987 წელს მელინდამ პირველად მუშაობა Microsoft-ში დაიწყო. მან ამ კომპანიაში პოზიცია პროდუქტის მენეჯერის თანამდებობაზე დაიკავა. მუშაობა ახალი დაწყებული ჰქონდა, როდესაც კომპანიის დამფუძნებელმა იგი პაემანზე დაპატიჟა. წყვილი ერთმანეთს 7 წლის განმავლობაში ხვდებოდა, ხოლო 1994 წელს ბილმა და მელინდამ ჰავაიში იქორწინეს. ბედნიერ ქორწინებას 3 შვილი მოყვა. 1996 წელს მელინდას უკვე Microsoft-ის გენერალური მენეჯერის თანამდებობა ეკავა. დღეს კი გეიცების 41.3 მილიარდი ამერიკული დოლარის ღირებულების საქველმოქმედო ფონდი ახლო აღმოსავლეთში შექმნილი კრიზისის გამო ლტოლვილებად ქცეულ ადამიანთა დასახმარებლად 17.5 მილიონ დოლარს რიცხავს. ხოლო 20 მილიონზე მეტ დოლარს გენდერული პროექტებისთვის. მისი საქველმოქმედო ხაზი კიდევ ბევრ მიმართულებას მოიცავს.
არაჩვეულებრივი ქალბატონი უნდა გაცნოთ, იმიტომ რომ მარტო აკეთებს ძალიან მნიშვნელოვან საქმეს, როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმის მომსწრე გავხდებით დღეს დღევანდელ ღონისძიებაზე, ძალიან მნიშვნელოვან თემებსაც შევეხებით და არაჩვეულებრივი ქალბატონით ვიწყებთ სწორედ მათ გაცნობას. მანანა ახვლედიანი, მადამ ვაინის დამფუძნებელი. როგორი კრეატიული სახელწოდება აქვს? საიდან გაჩნდა იდეა სახელწოდების? იცით რა არის, ვიფიქრე რომ რაღაც ისეთი სახელი მომეფიქრებინა რომ სკოლამ დაიმახსოვროს და რომ ხალი აკეთებს დაკავშირებულია ღვინოსთან და მე მგონი აი ამ სახელში აბსოლუტურად ყველაფერი იგულისხმება. რამდენი ხანია რაც საქმიანობს? მე თვითონ საერთოდ ამ მეღვინებაში აი ამ სისტემაში უკვე 15 წელია რაც მუშაობ ერთ-ერთ კომპანიაში დიახ ვარ გაყიდვების მენეჯერი, გაყიდვებს ვკურირებ. შემდეგ გადაწყვეტეთ თქვენი საკუთარი ხაზი გაიგეთ. ხშირად მიწევდა ძალიან ბევრ გამოფენებზე მონაწილეობის მიღება სხვადასხვა ქვეყნებში და ვაკვირდებოდი საით როგორ ხდება, საით მიდის მეღვინეობა, რა მოთხოვნებია თანამედროვე და აი ნაბიჯ მიყვებოდა ტენდენციებს და თანდათან მივხვდი რომ საჭირო იყო ისეთი სეგმენტის ათვისება როგორც არის ხალი. ქალბატონები რატომ არ მე ჩავთვალე რომ ჩვენ ვართ ღირსები რომ ხოდეს აუცილებლად რა თქმა უნდა რომ შევქმნათ ღვინო რომლებიც მოეწონებათ ქალბატონებს და მათი გემოვნების და არა მხოლოდ ქალბატონებს დარწმუნებული რომ მამაკაცებიც ძირითადად აგემოვნებენ ძალიან მოსწონთ იმიტომ რომ რა ჯიშის ყურძნისგან აკეთებს ეს არის კუპაჟია ეს არის ამ ჩიბს ღვინოებშია საფერავი თავკვერი და ცოტა კაბერნე სოვინიონ რომელიც კაბერნე სოვინიონ თავად რომელი ღვინო მოგწონთ ყველაზე მეტად ჩემი ჩემი ღვინოებიდან მე უფრო უპირატესობას მშრალ ღვინოს ვანიჭებ და ამიტომ რომელ კეცთან ერთად გვირჩევდით მშრალი ღვინის დაგემოვნებას? მშრალი ღვინო აუცილებლად უნდა მიერთვათ ძეხვთან ხორცეულთან. რამდენად მნიშვნელოვანია ქალბატონმა მანამ მსგავს ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება? ძალიან ჩემთვის პირადად ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ ეს საშუალებას მაძლევს კიდევ ერთხელ ჯერ ერთი გავიცნო ამდენი საინტერესო ქალბატონი. მე თვითონ აქტოვანებული ვარ ხანდახან ისეთ რაღაცას ვნახულობ რომ ვიქრობ ვერტოჩებო რა ნიჭერები ვართ თუ როგორი კარგი რამის გაკეთება შეგვეძლია და თავისთავად ეს არის თავმოყრა ამ ნიჭიერების თავმოყრა და მე ერთობლივად ამის წარდგენა მე მგონი ეს ყველაფერს ძალიან მნიშვნელოვანი და ყველას გვაერთიანებს ქართული ქისა როგორ ახდენთ პროდუქციის რეალიზებას 15 წლის განმავლობაში მუშაობდით ამ სფეროში, თუმცა სულ ახლახანს დაიწყეთ. დიახ, 2016 წლის დეკემბერში ჩამოვასხე ჩემი ღვინო, ხუთი სახეობის ღვინო მაქვს, აქ არის წითელი, მშრალი, წითელი ნახევრად მშრალი, წითელი ნახევრად რბილი, ვარდისფერი და მადამ ვაინ. დიახ, და 2016 წლის დეკემბერში ჩამოვასხე და იანვარში უკვე ექსპორტზე გავიტანე ევროპაში. ექსპორტზეც გადის. სად რომ მოქვეყნებთ? ეს არის ესტონეთი და ფინეთი. ამჟამად მოლაპარაკება მაქვს პოლონეთთან და ინგლისთან, იმიტომ რომ ინგლისში მქონდა გაგზავნილი გამოფენაზე და ძალიან მოეწონათ და გამოხმაურება ქონდა. იქაც ძალიან მოსწონთ მადამ ვაინის სახელწოდება დარწმუნებული ვარ, არა მხოლოდ ღვინო. ძალიან და ქალბატონები განსაკუთრებული სიყვარულით ყიდულობენ ალბათ ამ ღვინოს. ეს ჩემი ღვინოები, ესე ვთქვათ, ეს არის სასაჩუქრე ღვინოები. ღვინოები, რომლებიც წინასწარ გაგაწობთ რაღაც, აი მაგალითად სადიასახლის, მე ჩავთვალე რომ დიასახლისებისთვის, აი რომელიც სახში კერძს გაამზადებენ, მე მეუღლესთან ერთად მიირთმევენ, აი მშრალ ღვინოს მაგალითად ხორცეულს. ღვინოს გამოიყენებენ საკვებში და მე დარჩენილს თავისთავად სადილზე დააგემოვნებენ დიდი სიამოვნებით. თანაც ჯანმრთელობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყაროა. რა არის თქვენი თავი გამოწვევა ქალბატონმა? სანამ დაგემშვიდობებოდეთ, აუცილებლად უნდა გკითხოთ, შემდეგ სტუდიაშიც დაგელოდებით ქალების ნარატივის. მე შეიძლება ხო ძალიან ხმამაღლა რაღაც ვთქვა, მაგრამ ჩვენთვის ღვინო მარტო ბიზნესი არ არის. ღვინო არის ისტორია, ღვინო არის ჩვენი სიამაყე, ჩვენი მომავალი და მე მინდა სოფლიოს დავანახო ქართველი ქალის მიერ ქალით დანახული ქართული ღვინო. და თქვენ ამას უკვე აკეთებთ, აქტიური ნაბიჯებით მიდიხართ წინ, წარმატებას გისურვებთ ქალბატონო მანანა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და რა თქმა უნდა ქართული ქისის ავსებისთვის. ეს სწორედ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ხაზია დამეთანხმებით ალბათ. მანანა ახვლედიანი, მადამ ვაინის დამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რამდენიმე წამში გამოფენის მორიგი მონაწილეს გაცნობის საშუალება მოგვეცემა ცხადია, ასე რომ დაგველოდეთ ტრადიციული რუბრიკის შემდეგ იბრუნდებით კვლავ ქალების ნარატივის არეალში. ამერიკის შეერთებული შტატების უსაფრთხოების მდივანი ჯანეტ ნაპოლიტანო Forbes-ის გავლენიანი ქალების სიაში მერვე ადგილზეა.
ნაპოლიტანო სიდიდით მესამე დეპარტამენტს ხელმძღვანელობს, რომლის ბიუჯეტიც 48 მილიარდია, ხოლო თანამშრომლების რაოდენობა 240,000. ნაპოლიტანოს დეპარტამენტის კომპეტენციაში შედის საიმიგრაციო და საბაჟო საზღვრის დაცვა. ნაპოლიტანო პასუხისმგებელია საიდუმლო სამსახურის და კიბერუსაფრთხოების სამსახურებზე. მან Forbes-ის ქალთა სამიძე 2013 წლის მაისში განაცხადა. ჩვენი ქვეყნისთვის ისეთ კრიტიკულ მომენტში, როგორშიც ის ახლა, ქალთა პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა არასდროს ყოფილა უფრო მნიშვნელოვანი. ჯანეტ ნაპოლიტანოს წლიური ანაზღაურება $750,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. დენის კოუთსი 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლით ქალების ნარატივში ერთვება. დაიბადა 1967 წელს დიდ ბრიტანეთში. სკოლაში სწავლის დროს კოუთსი მამის აზარტული თამაშების დაწესებულებაში მოლარედ მუშაობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ბუღალტერი გახდა და მამის საქმეებს გაუძღვა. 2000 წელს დენისმა იყიდა დომეინი bet365.com და 15 მილიონიანი ბიზნეს ზესხით 2001 წლის მარტში აამუშავა ონლაინ გემბლინგის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვებგვერდი. bet365 ასევე ფლობს ინგლისური პრემიერ ლიგის საფეხბურთო კლუბ Stoke City-ს. დენისი Forbes-ის მილიარდერ ქალთა სიაში თავისთავად საპატიო ადგილსაც იკავებს. bet365 დაარსების დღიდან მალევე გახდა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ონლაინ სათამაშო კომპანია, რომლის ნახევარი წილიც დენის კოუთსის ძმას, ჯონ კოუთს ეკუთვნის. 2012 წლის აგვისტოში დენისმა შექმნა ფონდი, რომლის მეშვეობითაც ქველმოქმედებას ეწევა. ის ეხმარება დუგლას მაკმილანის ჰოსპიტალს, ასევე ურიცხავს სტუდენტებს სტიპენდიას. ფონდმა ასევე დადო პირობა, რომ 230,000 ევროს წმინდა იოსების კოლეჯში გადარიცხავს. 2015 წლის მარტში მსოფლიოს უდიდესმა ონლაინ სათამაშო კომპანიამ განთავსებული ფსონებით 51.6 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. მორიგი არაჩვეულებრივი სტუმარი, რა თქმა უნდა, გადაცემაში ქალების ნარატივი და ქისას არეალში, რაც ძალიან გვახარებს, ძალიან ბევრი საინტერესო ნამუშევარი, რომელსაც სწორედ ქისა აერთიანებს, რომლის ხილვის საშუალება მომხმარებელს უკვე 12 ივლისს მიეცემა, ხვალიდან გაიხსნება. ქისა და ეს ტერიტორია, რომელიც პრინციპში მუზეუმად შეიძლება იყოს წოდებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სანახაობა გელით ნამდვილად. სალომე გაბადავა, ჩვენი მომდევნო სტუმარი, ხის დამუშავება და აქსესუარები, სალომე გაბადავას მივესალმებით. დიდი მადლობა მონაწილეობისთვის და ქართული ქისის შევსებისთვის, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. ხის დამუშავება და აქსესუარები, ძალიან სასიამოვნო და სკრუპულოზური სამუშაო და მეთანხმებით, ძალიან რთული სამუშაო, ხეზე მუშაობა, როდის აღმოაჩინეთ ხელოვნების სიყვარული საკუთარ თავში. და რამდენად რთულია ქალისთვის სწორედ ხეზე მუშაობა. ბავშვობიდან ვხატავდი და სამხატვრო აკადემიის ჩაბარების შემდეგ უშუალოდ მომეცა საშუალება მასალასთან ურთიერთობის და ძალიან დაინტერესება გამოიწვია მან ჩემში. თავიდან მინანქრით დავიწყე, პირველი ნამუშევარი, ასე ვთქვათ, ჩემი მინანქარში იყო. შემდეგ მინანქარს დავუმატე ხე და ესეთ სინთეზს ვაკეთებდი ხოლმე. მინანქარში ხე, ხეში მინანქარი. ხეში მინანქარი. და შემდეგ ძალიან დაგაინტერესათ ამ პროცესმა და უკვე გადაწყვიტეთ ბიზნესად გექციათ, ხო ესე? რა თქმა უნდა, პირველი ნამუშევარი როგორ გახსენდებათ, სალომე? როგორი იყო თქვენი პირველი ნამუშევარი? მინანქრისგან გააკეთეთ ალბათ. დიახ, მინანქარი იყო ჩემი პირველი ნამუშევარი და დიდი სიყვარულით იხსენებთ, ახლაც თაროზედებს ალბათ და არავის არ ეჩვენებთ არასდროს. პირველი ნამუშევარი ხელუხლებელია. სად ხდება თქვენი პროდუქციის რეალიზება? გურიაში და გურიაში მუშაობ სახლში მაქვს სახელოსნოს და აი იქიდან მიუწვდი, ასე ვთქვათ, ქისას და საიდან მიიღეთ ინფორმაცია ქისის შესახებ? მეგობრობდი ნათია ძველი მეგობარია ჩვენი ოჯახის და აქედან გამომდინარე დაუკავშირდი. გურიაში ბევრია თქვენაირი ნიჭიერი ადამიანი, სალომე? საკმაოდ და ყველა რეალიზებული არ არის თავის პროფესიაში და მნიშვნელოვანი იქნება რეგიონებშიც განვითარება ამ სფეროში. ნათია სწორედ ამას უწყობს ხელს აქტიურად ნაბიჯებით მიდის წინ.
სახელოსნოც გაქვთ როგორც თქვით, ხო? სახლში გაქვთ სახელოსნო, რა სახის ნამუშევრები გაქვთ? სალბე, ჩვენ მოგოცემა ალბათ თქვენი ნამუშევრების დათვალიერების საშუალება. აქ წარმოდგენილი მაქვს ხის სამზარეულოს დაფები, ასევე მინანქრის სამკაულიც, რა დიასახლისებისთვის მე მგონი საინტერესო იქნება. ასევე ხის სამკაულებიც მაქვს, სამეჯურები, ბროშები, ბეჭდები. მოთხოვნადია თქვენი პროდუქცია, როგორც ჩანს. ძირითადად გამოფენა გაყიდვებით მქონდა ხოლმე რეალიზება აქამდე და ეხლა მოგვეცა საშუალება ქისაში გავაერთიანოთ ქართული პროდუქცია. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ ქართული მომხმარებლისთვის, არამედ ტურისტებისთვის, რომლებიც ასევე დაინტერესებულნი არიან. დამეთანხმებით ალბათ. რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ ქართული ქისის ავსებაში გაერთიანება ბევრი მეწარმე ქალბატონისა, განსაკუთრებით მე დღეს ქალბატონებზე გავამახვილებ ყურადღებას ქალების ნარატივის სერიალში და მაშინ როდესაც 90%-ზე მეტი ქისაში სწორედ ქალბატონები არიან წარმოდგენილნი. მნიშვნელოვანია, რადგან ახალგაზრდა დამწყები ხელოვანებისთვის გზის გახსნა იქნება თავის წარმოჩენისთვის ძალიან თვალსაჩინო ადგილია და ექსპორტზეც ფიქრობთ? რატომაც არა? მოვლენ ტურისტები დაათვალიერებენ თქვენს პროდუქციას და დარწმუნებული ვარ გაინტერესდებიან კიდეც. ცხადია და შემდეგ ექსპორტსაც შემოგთავაზებენ ბევრი კუთხიდან. დიდი მადლობა სალომე გადაცემაში მონაწილეობისთვის, იმისთვის რომ ქართულ ქისას ავსებთ და იმისთვის რომ ხვალიდან მიეცემა მომხმარებელს საშუალება რომ შეიძინოს თქვენი არაჩვეულებრივი სიყვარულით შექმნილი ნივთები, ესეც აღვნიშნოთ. სალომე გაბედავა სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ჩვენ მორიგ სტუმარს გაგაცნობთ სულ რამდენიმე წამში და გველოდით. მერიკეიაში 1918 წლის 12 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში დალასში დაიბადა. ის მსოფლიოში ცნობილი კოსმეტიკური ბრენდის Mary Kay Cosmetics-ის დამფუძნებელია. 2000 წელს ორგანიზაციამ Lifetime Television Online ის მე-20 საუკუნის ყველაზე გავლენიან საქმიან ქალბატონად დაასახელა. მერის მიერ დაარსებული კომპანიის შტაბ-ბინა ჩრდილოეთ დალასში მდებარეობს და მისი ფართობი 54,000 კვადრატულ მეტრს შეადგენს. კორპორაციაში 1200 თანამშრომელია. კომპანიის პროდუქციის ასორტიმენტი დაახლოებით 200 დასახელების პროდუქტს მოიცავს. დაწყებული კანის მოვლის საშუალებებით დასრულებული დეკორატიული კოსმეტიკითა და პარფიუმერიით. 2006 წლის მონაცემების მიხედვით კომპანიამ დეკორატიული კოსმეტიკის გაყიდვების რაოდენობით ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველი ადგილი დაიკავა. 2010 წელს კი მსოფლიოში Mary Kay-ის მიერ წარმოებული პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებულმა შემოსავალმა 2,5 მილიარდი დოლარი შეადგინა. დღესდღეობით წელიწადში კომპანია 2 მილიარდზე მეტი დოლარის საქონელს ვაჭრობს და 35 ქვეყანაში მილიონი გამყიდველ წარმომადგენელი ყავს. Mary Kay-ში 3 წიგნი აქვს გამოცემული. სამივე მათგანი მილიონიანი ტირაჟით გაიყიდა. ერთ-ერთი წიგნი სახელწოდებით ადამიანებთან მუშაობის უნარები ჰარვარდის უნივერსიტეტში ისწავლება. 1985 წელს ამერიკაში 25 ყველაზე გავლენიან ქალთა რიცხვში მოხვდა. 1996 წელს Mary Kay ეროვნული ბიზნესის დამსახურებულ წევრად დაასახელეს. ის არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალი პლანეტაზე. მისი ისტორიული სამშობლო იტალიაა, თუმცა დღესდღეობით იგი მოსახლეობის მხრივ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მრავალრიცხოვან სახელმწიფოს ინდოეთის ინტერესებს წარმოადგენს მსოფლიო პოლიტიკაში. საუბარია სონია განდიზე, ინდირა განდის რძალსა და რაჯივ განდის მეუღლეზე. ის სათავეში უდგას პარტია ინდოეთის ნაციონალურ კონგრესს და ინდოეთში ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური ფიგურაა. ყველაზე მდიდარი პოლიტიკოსების და სახელმწიფო ლიდერების რეიტინგში ინდოეთის მმართველი პარტიის ლიდერი სონია განდი 18,66 მილიარდი დოლარით მე-4 ადგილზეა. ამასთან დაკავშირებით პრესაში გავრცელდა ვერსია, რომ თავის დიდ ძელ ფულს სონია განდი შვეიცარიულ ბანკებში საიდუმლო ანგარიშებზე ინახავს. ბათუმს მივესალმებით, ბათუმს, კათკათას, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ბიზნესმენი ქალბატონი სტუმრობს დღეს გადაცემაში ქალების ნარატივი, ბოლო გარაჟი, ესეთი კრეატიული სახელწოდებით. ნახოთ რას ნიშნავს ბოლო გარაჟი და მისი დამფუძნებელი აჭარიდან თაკო ორაგველიძე სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი და ავსებს ქართულ ქისას აქტიურად. მოგესალმებით პირველში, რამდენად კომფორტულად გრძნობთ ამ არაჩვეულებრივ გარემოში. ძალიან ხარია, ძალიან და ძალიან. ბევრი საინტერესო ნამუშევრის ფონზე. რა თქმა უნდა. რა არის ქართული გარაჟი? ბოლო გარაჟი ქართულად. ბოლო გარაჟი არის სახელოსნო, სადაც მზადდება ბევრნაირი ხელნაკეთი ნივთი.
და ისევ ალამაზებთ ბათუმს, თბილისს და საქართველოს. რა სახის ხელნაკეთი ნივთებია? სანათები, შირმები, მაგიდები, ჩანთები, სხვადასხვა სუვენირები და ხელნაკეთი ნივთები. რატომ ასეთი კრეატიული სახელწოდება ბოლო გარაჟი? ბოლო გაჩერება თქვენთან? კი. იმიტომ რომ ყველაზე მაგარი ბათუმში აღარ დარჩა გარაჟები და ბოლო გარაჟი არის ჩვენი. რამდენი ადამიანია დასაქმებული თაკო? 2 ადამიანი ვარ დასაქმებული. 2 ახერხებთ ამ ყველაფერს? რამდენი შრომატევადია ეს სამუშაო? შრომატევადია საკმაოდ, იმიტომ რომ ხესთან, რკინასთან და ძალიან ბევრ გვარ მასალასთან გვიწევს მუშაობა. საიდან მოგაქვთ მასალა? იქვე ყიდულობთ. იქვე ყველაფერი ხდება იქვე და რკინაზე მუშაობთ თქვენს თავისთავად. კი, სხვა რკინაზეც მუშაობთ? თაკო აუცილებლად უნდა ვიხილოთ ჩემთან სტუდიაში. უფრო მეტი დრო რომ დაგვრჩეს სასაუბროთ. რამდენად აუცილებელია ქართული ქისის სავსებაში გაერთიანება ქართველი მეწარმეების, არა მხოლოდ ქალების, არამედ მამაკაცების და რისთვის არის ეს მნიშვნელოვანი თქვენი გადმოსახედი? ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ტურისტული ქვეყანა გახდა ზოგადად. ასევე ბათუმი ძალიან ტურისტულია და ძალიან მიხარია რომ ყველა შეიძლება ნახოს, ჯერ დაათვალიეროს ესეთი ნივთები, გემოვნება გაიღრმავოს. შემდეგ უკვე შეიძინოს და სახლები გაალამაზონ, საჩუქრები აჩუქონ მეგობრებს, შეყვარებულებს და რაც მთავარია, ნათიას წყალობით ძალიან მიხარია რომ მეც აქ ვარ, იმიტომ რომ ჩვენ პირველ ეტაპზე ინტერნეტ სივრცეში ვყიდით ჩვენს ნამუშევრებს და პირველად უკვე გაიყიდება ბათუმში და თბილისში კისაში ჩვენ ნამუშევრები. ხვალიდან უკვე 12 ივლისიდან შესაძლებელი იქნება, თუმცა დღეს ნამუშევრების ხივის საშუალება მოგვეცემა ბუნებრივია. რამდენად მომგებიანია თქვენი ბიზნესი? როგორ ფიქრობთ თაკო აი დღევანდელი გადმოსახედიდან და რა მოლოდინები გაქვთ უკვე ქისის სავსებაში ჩართვის შემდეგ? აი უკვე მომგებიანობა მაქედან დაიწყება, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ მომგებიანი არის, იმიტომ რომ დაინტერესება არის, ადამიანებს შეეცვალათ გემოვნება, უკვე აღარ ყიდულობენ სხვა საჩუქრებს, ყიდულობენ ხელნაკეთს, იმიტომ რომ ბევრად ინდივიდუალურია, ბევრად საინტერესოა და აქედან გამომდინარე ჩვენც უფრო რა თქმა უნდა, გემატებათ კრეატივიც, გემატებათ მოტივაციას. ვიზრდებით ჩვენც. და ტურისტები რამდენად აქტიურობენ თქვენთან ბოლო გარაჟში? კი, აქტიურობენ, კი. რომ ბათუმი გამორჩეულია იმით, რომ ბევრი ტურისტი ძალიან ბევრი ტურისტია და დაინტერესება ძალიან ბევრი აქედან. არა მხოლოდ ბათუმელებისგან, არამედ ტურისტებისგანაც. ახლა უკვე ტურისტებს მისცემთ მისამართს ქისის დარწმუნებული ვარ და ესწრებიან ბათუმსაც და თბილისსაც. ესეც კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ არა მხოლოდ თბილისში იქნება წარმოდგენილი ქისი, არამედ მოგვიანებით უკვე ბათუმშიც როგორც ნათიას ვიმედოვნებ, რომ სხვა ქალაქებშიც იქნება, იმიტომ რომ ამაზე უკვე ნათიას გავესაუბრებით გადაცემის ბოლო ბლოკში. დიდი მადლობა თაკო მოგზაურობისთვის. გელოდებით უკვე რკინით ხელში სტუდიაში ქალების ნარატივის სერიალში ძალიან მაინტერესებს პროცესი და ჩვენ აუცილებლად მოგვეცემა ამის საშუალება, შეიძლება სიუჟეტიც გავაკეთოთ, არ ვიცი და ვნახოთ შემდეგ ჩვენს მაყურებელს გავეცნოთ როგორ მუშაობს ქალი რკინაზე. დიდი მადლობა თაკოს, ვემშვიდობებით ველით უკვე მომდევნო საინტერესო სტუმარს, მომდევნო პროდუქციით და საინტერესო ისტორიით რამდენიმე წამში და გველოდით. მისი დიდი ბებია თეთრკანიანმა მონათმფლობელმა თავისი ანდერძის ქონების ჩამონათვალში $475 ღირებულ ზანგ გოგონად მელანიად მოიხსენია. მისმა პირდაპირმა შთამომავალმა მიშელ ლავან რობინსმა კი პრინსტონისა და ჰარვარდის უნივერსიტეტები დაამთავრა, რის შემდეგაც დაბრუნდა ჩიკაგოში და მუშაობა დაიწყო ჯერ იურიდიულ ფირმაში, შემდეგ კი ჩიკაგოს მერიაში. ბარაკ ობამას გაეცნო სიდნეი ოსტინში მუშაობისას. ცოლად დემოკრატ ბარაკ ობამას გაყვა. შემდეგ ამერიკის სენატორის 2009 წელს კი ამერიკის შეერთებული შტატების 44 პრეზიდენტის მეუღლის უდიდესი იმპერიის ლედის სტატუსიც მოირგო და 2010 წელს Forbes-ის მიერ შედგენილი ყველაზე გავლენიანი ქალების რეიტინგის პირველი ადგილი დაიკავა. ამერიკულმა პრესამ მიშელ ობამა ჟაკლინ კენედის შეადარა. მიშელ ობამა არის ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ერთადერთი ფერადკანიანი პირველი ლედი. მსოფლიო ტაბლოიდები ყოველთვის ყურადღებით აკვირდებიან პირველი ლედის ჩაცმულობას. მოდის ჟურნალები მიშელ ობამას სტილს მაღალ შეფასებას აძლევენ. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პირველი ლედი აქტიურადაა დაკავებული ცხოვრების ჯანსაღი წესით და ამერიკელ ბავშვებს მაგალითს აძლევს. 2010 წელს მან წამოიწყო კამპანია სახელწოდებით მოდით ვიმოძრაოთ, რომლის მიზანია მოზარდებში ჭარბი წონის პრობლემის დაძლევა. გასული წლის სექტემბერში კი მიშელ ობამამ ამერიკელებს მოუწოდა მეტი წყლის დალევისკენ და წამოიწყო კამპანია Drink Up. ასევე მიშელი აქტიურადაა დაკავებული საქველმოქმედო საქმიანობით. ჩართულია სხვადასხვა საზოგადოებრივ საკითხებში. თეთრის სახლის ეზოში ბაღის გაკეთება, რათა ოჯახი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტით გამოყვებო, წიგნის გამოშვება მებაღეობის შესახებ, ქმრის იძულება და ანებოს სიგარეტს თავი. როგორც ცნობილია, ბარაკი და მიშელი წიგნებს ცალ-ცალკე წერენ, თუმცა მათზე უფლებები ერთად გაიყიდა. მემუარების მიმართ ინტერესი უკვე რამდენიმე მსხვილმა გამომცემლობამ გამოხატა. ასევე ობამების წიგნის გამოცემის უფლების ფასი ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტების მემუარების გამოცემის ისტორიაში რეკორდულია. ამერიკის ყოფილი პრეზიდენტისა და პირველი ლედის ბარაკ და მიშელ ობამას მემუარების გამოცემის უფლება $60 მილიონ გაიყიდა.
ვინც ხართ ორიენტირებული საფასურებისთვის, შემოწე შევდივართ. კიდევ ერთი არაჩვეულებრივი ქალბატონი, რომელიც ქართულ ქისას ავსებს და უკვე ავსებს ჩვენ მისი პროდუქციის ნახვა შესაძლებელია პრინციპში ძალიან მალე და შეგვიძლია ახლაც, იმიტომ რომ ჩემს უკან არის სწორედ მისი პროდუქცია წარმოდგენილი და ამაზე აუცილებლად გავამახვილებთ ყურადღებას. ქეთი ქარჩავა, თექის ნაკეთობები, აქსესუარები და სხვა მნიშვნელოვანი და საინტერესო მივესალმებით ქეთის. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო არეალში გაერთიანებისთვის. თექა საკმაოდ მოთხოვნადი პროდუქტია, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთაც დამეთანხმებით ქეთი ალბათ. რამდენად მაყოფილი ხართ სწორედ ინდუსტრიის პოპულარიზაციით დღეს თუ გიწევთ მაინც გაცნობა ტურისტებისთვის მაგალითად? არა, იცით, ნაკლებად, მაგრამ ტრადიციული თექა უკვე ნაკლებად მოთხოვნადია, უფრო ენიჭება მნიშვნელობა სინთეზურ თექას, მე ვგულისხმობ, რომ სხვადასხვა მასალისგან შექმნილი პროდუქტი, ვთქვათ, შარფი, ეს თქვენ ჩანთებზეა წარმოდგენილი სინთეზი. დიახ, აი მე ვეცადე, რომ წამომეჩინა სხვანაირად განსხვავებული მეთოდით, ვთქვათ, თექაზე ნაქარგობა, აგრეთვე გამოყენება სხვადასხვა მასალის, აბრეშუმის, სხვადასხვა ძივების და ასე შემდეგ. თქვენ როდის შეიგრძელით ხელოვნების სიყვარული საკუთარ თავს? 3 წლის წინ მე თვითონ სწავლე ვარ, ესე რომ ჩემთვის ეს ასე ვთქვათ დიდხანს არ მოიცავს, ამჟამადაც ვიყოფები. მანამდე რა საქმიანობდით ქეთი? ისტორიკოსი ვარ. ისტორიკოსი ხართ პროფესიით და 3 წლის წინ დაინტერესდით თექის და ხელოვნებით. დიახ. რა სახით დაიწყეთ თქვენი ბიზნესი? ძალიან მინიმალური, ასე ვთქვათ, 10 ლარით, იმიტომ რომ 10 ლარი დაწყებული ბიზნესი, აპლოდისმენტები რო გქონდეს, აქ ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ არ გვაქვს ამის საშუალებაც მოგვეცემა და შემდეგ როგორ გამიხარდა 10 ლარიდან ბიზნესის ეტაპები? აი ძალიან თვითნასწავლი ვარ და მე თვითონ ვცდილობდი ინტერნეტის მეშვეობით შემესწავლა ეს საინტერესო საქმიანობა, ჩემთვის საინტერესო ყოველ შემთხვევაში და შემდეგ ვანვითარებდი მოთხოვნის მიხედვით, რა თქმა უნდა, ყველაფერი არის დამოკიდებული ბაზარზე, რა არის ამოთხოვნა არის დღეს, მოდის ტენდენციებზე არის დამოკიდებული. და როგორია მოთხოვნა თექაზე? თექაზე მოთხოვნა ტრადიციულზე იმდენად არ არის, რამდენადაც უფრო განახლებული სინთეზებზე არის. კი, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით მინდა გავამახვილო ყურადღება სამკაულებზე, რომელიც არის თექაზე შესრულებული ნაქარგობა და ჩანთებზე ასე. მაგრამ თანდათანობით თითქოს ხო, აი თანდათანობით თითქოს თექა დაძლილა ნაქარგობამ ჩემში და ასეთნაირად ვცდილობ სხვადასხვა მასალის გამოყენებით, უფრო საინტერესო გავხადე ჩემი პროდუქტი და ასევე მინდა ყურადღება გავამახვილო იმაზე, რომ ასეთი გემოვნებიანი საგამოფენო სივრცეები ძალიან უწყობს ხელს თვითონ შემოქმედის განვითარებას, ეკონომიკური თვითმგრადობის განვითარება კი უფრო და უფრო მეტ მოტივაციას ბადებს შემოქმედში, შექმნას უფრო მრავალფეროვანი, განსხვავებული ხარისხიანი პროდუქტი. ქისამ მოგცეთ მეტი მოტივაცია. რა თქმა უნდა, ამისათვის მადლობა ქალბატონ ნათიას ინდივიდუალური მიდგომისთვის და ეს საინტერესო შემოთავაზებისთვის. ბატონო, გამკითხეთ. მანამდე თუ ყოფილხართ მსგავს პროექტებში ჩართული? რამდენად მსგავსია, არ ვიცი. კი, ყოფილი ვარ სხვადასხვა პროექტებში, მაგრამ ეს ჩემთვის ძალიან განსხვავებული და საინტერესო პროექტია. კი, აქ ისეთი აურატრიალებს, ჯერ მარტო აურის გამოვა განსაკუთრებული. რა საქმეზე ხართ ორიენტირებული ქეთი? საცდილობ ჩემი თითოეული ნამუშევარი იყოს ორიგინალური, განუმეორებელი და საფასო პოლიტიკა როგორი გაქვთ? საშუალო, ალბათ საშუალო სეგმენტზე უფრო გათვლილი. გაფართოებას თუ გეგმავთ? მარტო მუშაობდა, დიდად სიმართლე გითხრათ, არ მინდა არავის სამუშაობა და ამიტომ ნელ-ნელა ესე ეტაპობრივად თუ ამას ნერ საჭიროება მოითხოვს. გაფართოვდებით კიდეც? აი ქისის ავსების დროს უკვე დავაკვირდებით თქვენი ბიზნესის აღზევების პერიოდს, აუცილებლად მოვიკითხავთ, შედეგებზე აუცილებლად ვისაუბროთ. დიდი მადლობა ქეთი მობრძანებისთვის. ჩვენ მოგვეცემა კიდევ უფრო ახლოს დათვალიერების საშუალება თქვენი არაჩვეულებრივი ნივთებისა და ხელოვნების სიყვარულის პრინციპში უკვე აღმოცენებისა ნივთებში. ქეთი ქარჩავა, თექის ნაკეთობები და აქსესუარები, როგორც თავად აღნიშნა, სულ 3 წლის წინ გაუჩნდა ამის იდეა და ინსპირაცია და დღეს უკვე 10 ლარიდან დაწყებული ბიზნესი ქისის ავსებაში ხმარდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ქართული მომხმარებლისთვის, არამედ უცხოელებისთვისაც და უცხოური ბაზრისთვისაც ქართული პროდუქტის საზღვრებს გარეთ გატანაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ვიცოდეთ როგორი ნიჭიერები ვართ საქართველოში. მორიგ საინტერესო სტუმარს ველით, სულ რამდენიმე წამში ტრადიციული რუბრიკის შემდეგ დაგველოდეთ. 66 წლის სავეტრი ჯინდალის ქონება 6.4 მილიარდია. ინდოელი ქალბატონი ფოლადისა და ელექტროენერგიის კონგლომერატის OP ჯინდალ გრუპის დამფუძნებლის ქვრივია და ამასთან ყველაზე მრავალშვილიანი. ის 9 შვილის მილიარდერი დედაა. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით სავეტრი მსოფლიოს უმდიდრესი დედების სიაში მეხუთე ადგილს იკავებს, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 155 პოზიციაზეა. ინდოეთის ყველაზე მდიდარი ქალბატონის კუთვნილ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანია ჯინდალ პეტროლიუმს სათავე ინდოეთის პატარა სოფელში დაბადებულმა ომ პრაკაშ ჯინდალმა 1952 წელს დაუდო.
9 შვილის დედა სავიტრი ჯინდალი ოჯახურ ბიზნესს მაშინ ჩაუდგა სათავეში, როდესაც 2005 წელს მეუღლე ავიაკატასტროფის შედეგად დაეღობა. მეუღლის გარდაცვალებამდე კი სავიტრი, რომელსაც არანაირი ბიზნეს განათლება არ აქვს, ტრადიციული ინდოელი ქალის ცხოვრებით ცხოვრობდა. სავიტრი ჯინდალის სათავეში ყოფნის შემდეგ ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციის მოგება 4-ჯერ გაიზარდა. ბიზნესის პარალელურად სავიტრი ჯინდალმა გარდაცვლილი მეუღლის გზა პოლიტიკაშიც გააგრძელა. მსოფლიოს ყველაზე მრავალშვილიანი მდიდარი ქალბატონი 2005-2009 წლებში თავისი მშობლიური შტატის ჰარიანას მინისტრი იყო. შემდეგ კი ჰარიანას საკანონმდებლო ორგანოში ჰიზარის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელი. ინდოეთის ყველაზე დიდი სამრეწველო იმპერიის მშენებლობის აქტივები 18 მილიარდ დოლარს აღწევს. ჯინდალმა ინვესტიცია საქართველოშიც განახორციელა. იგი რუსთავში არმატურის საამქროს მფლობელია. ჯინდალ პეტროლიუმი საქართველოში 5 ნავთობ საძიებო ბლოკს ფლობს, რაშიც საერთო ჯამში 17,5 მილიონი დოლარი გადაიხადა. მორიგის სტუმარი და ჯანუკას დამფუძნებელი ანა ჯანუყაშვილი ძვირფასი მინანქრის ნაკეთობებზეა ორიენტირებული. უღრმესი მადლობა მოგზანებისთვის. მე ვიცი რომ თქვენ ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყეთ თქვენი ბიზნესი, საკმაოდ წარმატებით. ძვირფასი მინანქრის ნაკეთობები არის ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი, ვთქვათ ასე, რამდენად მარტივია მასალის მოძიება და რა სახის პროდუქტს ქმნით საერთოდ. დავიწყოთ თავიდან, 12 წლის წინ გადავინაცვლოთ. 12 წელიწადში დავიწყე ჩემი საქმიანობა. თავიდან უფრო იყო ეს ალბათ პრაქტიკა და არც ველოდი ასეთ შედეგს. ჯერ ჰობით დაიწყეთ საქმიანობა ალბათ, ხო? საინტერესო ტექნიკაა ძველი ქართული და ამიტომ ინტერესი იწვევდა ჩემში და თავიდან თექით დავიწყე საერთოდ სახელოსნო გავხსენით მეგობრებთან ერთად და საქართველოში? საქართველოში კი ბატონო. და უბრალოდ თექის მოთხოვნა იყო სეზონური და ამიტომ მოთხოვნა გაჩნდა, რომ რაღაცა შეგვესწავლა უფრო საინტერესო და უფრო პროდუქტიული ყოფილიყო ჩვენი. მოხარებელზე ორიენტირებული. კი ბატონო. მორგებული ასე დავაყოთ. და შემდეგ? ამის შემდეგ უბრალოდ მივხვდით, რომ ძალიან საინტერესო იყო ეს ტექნოლოგია. გაჩნდა მოთხოვნა, ძალიან დიდი რეალიზაცია მოხდა. რამდენი ადამიანი იყავით თავიდანვე დასაქმებული? 6 ადამიანი. ახლაც 6 მიხართ? ეხლა ვართ 7, უბრალოდ ავტორი, ცალ-ცალკე ავტორები ვართ ჩვენ სახელოსნოში და ძალიან ბევრი ქართველი და უცხოელი ტურისტი გვსტუმრობს, იმიტომ რომ ქალაქის ცენტრში ვართ თავისუფლების მოედანთან და ასე რომ ძალიან აქტიურად ხართ ჩართული ამ პროცესში. კი ბატონო, 12 წელი ნამდვილად არ არის ცოტა, ანა დაგეთანხმებით, სად ახდენთ რეალიზებას თქვენ პირადად? იცით რა არის, ჩვენ და გასაკვირად თუ საბედნიეროდ თუ როგორ ვთქვა, არ ვიცი, 90% მიდის საზღვრებს გარეთ. კერძოდ? კერძოდ, 1 წლის წინ შემომთავაზეს რუსეთიდან ცნობილმა ბრენდმა რუსკიე სამეცნიერმა გამოფენის გაკეთება და ეს იყო, როგორ ვთქვა, არ ვიცი, ხმამაღალი ნათქვამია ცოტა, მაგრამ ისტორიული ფაქტი, რომ საქართველოდან საევლერო ნაწარმით ან ვერცხლი და მინანქარი წავიდა პირველად ჩემი ნამუშევარი. აპლოდისმენტები აქაც. ნამდვილად არ არის ხმამაღალი ნათქვამი, ამას ხაზი უნდა გაესვას. და მათ ქსელში იყიდება ჩემი ნამუშევრები ამჟამად. და რამდენად პოპულარულია? პოპულარულია, უბრალოდ საქართველოს გარეთ რო გადის, ძალიან დიდი ხარჯები გადის და ბუნებრივია, ხარჯებს ითხოვს. რატომ გადაწყვიტეთ ქისის სავსებაში მონაწილეობის მიღება? რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი გადმოსახედი? ძალიან დავინტერესდი რომ მოვედი და დავინახე რა ლამაზი სივრცეა აქ. ძალიან ლამაზი ნივთებია და ძალიან ბევრი საინტერესო ავტორია. და ნათიას ძალიან დიდი იმედი მაქვს მას გემოვნებაში, რა თქმა უნდა. ნათია მეფარიშვილს კიდევ ერთხელ მოვიკითხავთ, რომელსაც სულ ცოტა ხანში რამდენიმე წუთში შევხვდებით უკვე ქვედა სართულზე ლოკაციაზე, სადაც ძალიან ბევრ საინტერესო ნივთს ასევე დავათვალიერებთ. როგორია თქვენი სამმავლო გეგმები ქისის სავსების შემდეგ? იცით რა, ძალიან დიდი იმედი მაქვს ამ გალერეის, რადგანაც აი ჩემში აი რაღაც იწვევს აქტოვანებას ამდენი ლამაზი ნივთი ერთად. და მგონია რომ მომხარალებელი ქართველიც და უცხოელიც ბევრი ეყოლება და ამავე დროს უბრალოდ ჩემთვის მთავარი ის არის რომ პოპულარიზაცია გაუწიოს ქართულ ხელოვანებს, ქართულ ღვინოს, რომელიც ყველასთვის, ქართველისთვის თუ უცხოელთვის ძალიან საინტერესოა და ასევე მინანქარს ჩემს საქმიანობას და მე თვითონაც ვცდილობ რომ გავფართოვო და გავაკეთო დიდი საწარმო. ეს არაჩვეულებრივი ბეჭედი თქვენს მიერ არის შექმნილი? დიახ, ეს ჩემი.
ძალიან ლამაზია. ანუ საწარმოზე ფიქრობთ სამომავლო გეგმებში. ჩვენ საწარმოს გეგმებს აუცილებლად მოვიკითხავთ უკვე ქალების ნარატივის სტუდიაში არეალში. პირობას ვდებთ რომ აუცილებლად იქნება მალე, ალბათ. ჩვენ გვიყვარს ქალების ნარატივის არეალში პირობის დადება და შემდეგ მოკითხვა შედეგის, ვიცით, ჩვენ მაყურებლებთან ერთად. შესაბამისად ველით თქვენს რა თქმა უნდა წინ გადადგმულ ნაბიჯებს. დიდი მადლობა იმისთვის რომ ქართულ ქისას ავსებთ და იმისთვის რომ მიიღეთ მონაწილეობა ქალების ნარატივის არეალში. უღმესი მადლობა ანა ჯანუყაშვილს ვემშვიდობებით დროებით ჩვენ მისი ნამუშევრების ხილვის საშუალება უკვე ქვედა ლოკაციაზე მოგვეცემა ქისაში, სადაც ახლა ვიმყოფებით არაჩვეულებრივად პოზიტიურ გარემოში შეიძლება ასე ითქვას, თუმცა მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ დაგველოდეთ. როგორც დაგპირდით უკვე რა თქმა უნდა ქისას ლოკაცია კვლავ ოღონდ უკვე ქვედა ლოკაციიდან ძალიან ბევრი საინტერესო ნიმუში და ნამუშევრია წარმოდგენილი რომელსაც აუცილებლად დავათვალიერებთ ამის პირობა მინდა ნაცია ერთდროულად მოგეცით ნაცია საიდან დავიწყოთ მითხრა მე ვფიქრობ საინტერესოა რომ ახლა დავიწყოთ ქეთი ლაზარიშვილით რომელიც ძალიან თავის ნაკეთობებზე გვიამბობს თან ქეთი მოგესალმებით ქეთი გამარჯობა მე თქვენ ადრეც მინახი ხართ და ძალიან დიდი და სიამოვნებით დავათვალიერებ დიდი სიხარული და სიამოვნებით დავათვალიერებ თქვენს პროდუქციას ღვინო ჯერ მოგვიყევით ამბავი თქვენი ღვინის შექმნასთან დაკავშირებით და ის სტილოები რომელიც თითოეულ ღვინის ბოთლზეა დატანილი სხვადასხვა საკმაოდ დიდი კონკურენცია ქართულ ღვინოსთან დაკავშირებით და მინდოდა რაღაცა განსხვავებული გამეკეთებინა და წარმოდგენილია ასეთი ღვინო, ეს არის ტილოზე ნაბეჭდი, არ არის ქაღალდი, მხატვრული ტილო, რაზეც მუშაობენ მხატვრები და ყველა ნამუშევარს აქვს თავისი ცოცხალი ავტოგრაფი მხატვრის. ყველა ბოთლი არის დანომრილი და მხოლოდ 100 ექსკლუზიური ჩამოსხმა თვითონ მხატვარს. აი ეს პატარა წიგნი ვეფხისტყაოსნის წიგნი, მოკლედ 20 წელია გამომცემელი გახლავართ და ეს არის ჩვენი ბოლო პროდუქტი, ყველაზე პატარა ვეფხისტყაოსანი მსოფლიოში. ხელში რომ დაიჭიროთ შეიძლება? ბატონო, შეიძლება. ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. დიახ, ეს არის 3 სანტიმეტრი, 3.7-ზე. მოყვება თავისი ლუპა, სერტიფიკატი, მაიდენტიფიცირებელი. ყველა წიგნი არის დანომრილი, ხელით შეკერილია და სერტიფიკატში აღნიშნულია ის, რომ ყველა ჩვენი ნამუშევარი დაცულია ხელშეუხებელ ფონდში. ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქცია, ქეთი უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ ავსებთ ქართულ ქისას. რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ ასეთ პროექტში ჩართულობა თქვენი კომპანიისთვის? ძალიან მნიშვნელოვანია და მუდმივად აი ეს მოთხოვნილება მქონდა მე რომ არ იყო ადგილი, სადაც ყველა ქართული პროდუქტი იქნებოდა ერთად. თავმოყრილი, გაერთიანებული ძალა. რაღაცა სხვა ქვეყნების გარდა. უღრმესი მადლობა. ქეთი ლაზარიშვილს ვემშვიდობებით დროებით. მე შემდეგ უკვე აუცილებლად გნახავთ ჩვენთან სტუდიაში. დარწმუნებული ვარ შედეგებსაც მოვიკითხებთ. უღრმესი მადლობა თქვენ. ნათია, თუ შეიძლება შემომიეთ მე შენს გარეშე ნაბიჯს არ გადავდგავ. სად არის ჩვენი შემდეგი არაჩვეულებრივი ლოკაცია? დარიას მივესალმე. დარია, ჩვენ შემოგვიერთდა და ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ეს კიდე განსხვავებული, ასე ვთქვათ, სამკაულის სახეა და ძალიან მრავალფეროვანი არის ხე, ტყავი, თვლები, თითფერი და ნუ აი დარია უკვე თავის ნაკეთობებსაც გვეტყვის. რამდენი ხანია დარია, რაც ეს საქმიანობა დაიწყეთ? ვიცი რომ მოდელი ბრძანებით პროფესიით, ხომ ესეა? დავი მოდელი. ნუ დავიწყე 2 წლის წინ. სამკაულები და რამდენად მომგებიანია სამკაულებზე და აქსესუარებზე მუშაობა თქვენთვის? კარგია. და რამდენად მნიშვნელოვანია ქისაში ჩართულობა? ძალიან მიხარია, რომ ეხლა ჩემი სამკაულები იქნება ქისაში. ახლა უკვე ყველა ხედავს დარიას ნამუშევრებს, მთელი მაყურებელთა ძალიან დიდი რაზმი და არმია შეიძლება ისე თქვენი ნამუშევარი გაქვთ ყურზე მორგებული? ეს ჩემია. არაჩვეულებრივი. დიდი მადლობა დარია, გესტუმრებით აუცილებლად კვლავ ქისაში, რომელიც ხვალიდან გაიხსნება და მომხმარებლისთვის იქნება ხელმისაწვდომი, ხომ ასეა? კი, ნამდვილად. ხვალ რომელ საათზე გაიხსნება? 11 საათიდან ჩვენ 11 საათიდან ველით უკვე სტუმრებს და მომხმარებელს. ჩემი არაჩვეულებრივი რესპონდენტი, რომელიც უკვე გავაცანი, ქალების ნარატივის მაყურებელს, რა ხდება ბოლო გარაჟში თურმე, აი?
ძალიან ცოტა ნამუშევარი და ცოტა გვაროვანი ნამუშევარია წარმოდგენილი, მაგრამ საკმაოდ საინტერესო. საკმაოდ საინტერესო, აი ეს ის რკინებია, რომელზეც მელაპარაკებოდი, ხო, რომელიც პირდაპირ ჩემ სტუდიაში უნდა გააკეთო რკინასთან ერთად, მოიტანო რკინა და სამუშაო პროცესში ჩაგვთო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შემდეგი ლოკაციაზე წავიდეთ. ძალიან ბევრი საინტერესო ნივთი, არც ვიცი სად გავჩერდით. აქვთ, ყველა ვერ დავეტეოდით, ამიტომ ასე ვთქვათ, შერჩევით მოხდა, ვინც მოახერხა დღეს ჩვენთან ერთად ყოფნა. ეს არის Pirveli handmade, რომელიც ასევე განსხვავებულია და ძალიან თან სასულიერეთაც, ასე ვთქვათ, ტურისტებისთვის საინტერესოა და მე მგონი ავტორი თავად ისაუბრებს უფრო კარგად. მივესალმებით არაჩვეულებრივ ავტორს, მოგესალმებით. ეს არის ხის და ტყავის ჩანთები. ახალხან დავიწყოთ ნახატების წარმოდგენა ჩანთებზე, უფრო ნაქარგებზე მუშაობთ და ფიგურებზე. 7 თვე რაც ვაკეთებ და ძალიან პატარები ხარ და უკვე ასეთი წარმატებულები. ძალიან უკრაინაში და მოსკოვში გავიტანეთ უკვე და ძალიან დიდი რეალიზაცია აქვს თვეში სადღაც 100 ჩანთაზე მეც ვყიდით და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ქართულ მომხმარებელს რომ მეტი სტიმული გვაქვს. არა მხოლოდ უცხოეთიდან არის ჩართულობა, ნათი არამედ აღვნიშნეთ ის რომ თუ Facebook-ით მანამდე არიან ხო ადამიანები ვინც ცდილობს რომ თვითონ შეეხოს ნახოს ხო ამის საშუალება არ ქონდათ და ესეთი მომხმარებელი აკლდებოდა Pirveli handmade-ს ეხა იგივე ასე ვთქვათ ფასში იგივე პირობებით შეუძლიათ უკვე ჩვენს გალერეაში შეძენა რისთვისაც დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა ქისაში ჩართულობისთვის და შემდეგი ლოკაცია სად არის? ნათია თქვენ გიდი ბრძანდები. ლოკაცია ეს არის საზაფხულო საინტერესო სამკაულები ყოველს გვიყვარს მაისურებს და ასე შემდეგ და მე მგონი აი შეგვიძლია შევხვდეთ. რამდენი ხანია რაც საქმიანობთ? 4 წელია საქმიანობ უკვე. სად ახდენთ რეალიზებას? Facebook-ის საშუალებით, შეჩერებთ მხოლოდ თბილისში. თუმცა დაინტერესება ძალიან დიდია უცხოეთიდანაც დარწმუნებული. და არის. რამდენად მნიშვნელოვანია ჩართულობა ქისაში? ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის სიახლე ჩემთვის და დარწმუნებული ვარ წარმატებული იქნება ჩემი შემოქმედებითი საქმიანობისთვის ქისასთან ურთიერთობა. რა მასალით მუშაობთ? მასალა არის გამოყენებული ხის დეტალები, ასევე არის აბრეშუმის ყვავილები და ეს სამშვენისები ორიგინალური არის იმით, რომ შესაძლებელია გამოიყენოთ როგორც ყელსაბამი, ასევე თმის სამშვენისად, სამაჯურად. 2-1-ში, რა მაგარია. თანაც 2-3-ში უკვე. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შედეგებს აუცილებლად მოვიკითხავთ და გელით უკვე სტუდიაში, როგორ ვეპატიჟები არაჩვეულებრივ ქალბატონებს პირდაპირ ეთერში. შემდეგი ლოკაცია რა არის ნაცი? ეკის ნაკეთობები, რომელიც ძალიან ცივი. პრინციპში მე ვფიქრობ, რომ ყველა ასაკის ქალბატონებისთვის საინტერესოა არის სამაგრები ეკის მე შევეცდები. ეკი თქვენს მიერ ორგანიზებულ კონფერენციაზე მახსოვს თუ არ მახსოვს იქ წარმოდგენილი არის? ეკი არ გახსოვს ჩვენს, მაგრამ მომავალში აუცილებლად იქნება. გავზრდით შესაბამისად, იმიტომ რომ ბევრად მეტი. ეს თქვენი საქმიანობაა ქალბატონია, მასშტაბების გაზრდა და ნაბიჯების წინსვლა. მოგესალმებით, რა პროდუქციაზე მუშაობთ და რამდენი ხანია რაც ამ საქმით ხართ დაკავებული? დიდი ხანია რაც ვქმნი ხელნაკეთ აქსესუარებს, მაგრამ ბრენდის სახე მივეცი დაახლოებით წელიწად ნახევარია, მაქვს საკუთარი გვერდი. თვითონ ეკის ბრენდის სახელი არის დაპატენტებული, ეს არის ჩემი ინტელექტუალური საკუთრება. ამ ყველაფერს ძალიან სერიოზულად ვუდგები. ჩემ მხოლოდ წელიწად ნახევარია, მაგრამ ფიქრები მაქვს უფრო დიდი და სერიოზული. ქისა ეს არის ახალი შესაძლებლობა, ახალი სივრცე, სადაც გაიყიდებათ ჩემი ნამუშევრები. და ძალიან გვახარებს. სიამოვნო აქტიურად გეგმობ თანამშრომლობას. ეკის ძალიან დიდი მადლობა ამ ულამაზესი ნამუშევრებისთვის. შემდეგ ლოკაციაზეც ვხედავ რომ ძალიან ლამაზი ნამუშევრები მხდება. აქვე არის ნახატები წარმოდგენილი. დაგვავიწყდეს და ჩვენ ვცდილობთ რომ გვსმენია, რომ იცი რაღაცა არ არის ეს ქართული წარმოების და აი ამ შემთხვევაში ზუსტად მოგვეცა საშუალება რომ ბავშვებს დღესასწაულები გაულამაზოთ და რაც თავია ქართული ნაკეთობით ქართველი ავტორის შესრულება. და რა არის ეს საბავშვო პროდუქცია? მოგესალმებით. გამარჯობათ, ეს არის ხელნაკეთი გვირგვინები არის, საბადოკების სხვადასხვაობაც არის წარმოდგენილი და რაც ქისასთან ერთად რამდენი ხანია რაც გადაწყდა ბავშვების გახარება თქვენი მხრიდან? მე დავიწყე სადღაც 3 თვე, ალბათ ძალიან პატარები ხართ. თუმცა უკვე ქისას ავსებთ ერთად, ქართულ ქისას. მადლობა ქალბატონ ნათიას ამისთვის. მადლობა ნათიას, დღეს ნათიას მადლობა გვაერთიანებს ყველას მიგეკითხა, დიდი მადლობა თქვენ. და მორიგი არაჩვეულებრივი ქალბატონი დაგხვდა, მოგესალმებით ქალბატონო, რა საქმიანობთ და რამდენი ხანია და რა მასალით? 10 წელია რაც მუშაობ მე ტყავზე და დერმატინზე და ვკერავ ჩანთებს.
და ისეთ დიდი მადლობა ქალბატონ ნათიას რომ მომეცა საშუალება ჩემი ბრენდი დადეში პირველად გამოვიდა პირველია და პირველად მაღაზია ქისაში გაიყიდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ პირველი ლოკაცია დაგხვდათ ასეთი არაჩვეულებრივი აურით გაჟღენთილი და ძალიან დიდი სამომავლო გეგმებით ნათია ეს არის მნიშვნელოვანი სწორედ იმიტომ გიხდიან ამდენ მადლობას რომ აი ეს აურატრიალებს აქ და შესაძლებელობაა იმ პროდუქციის რეალიზების ძალიან მნიშვნელოვანი ისეც არის ეს გალერეა პრინციპში ჩემთან ერთად არის კიდე სხვა ადამიანებიც და ძალიან დიდი ძალისხმევა იყო ბევრი ადამიანის თუნდაც ეს განწყობა და მე ვფიქრობ რომ ისა ნამდვილად იქნება ის სივრცე სადაც ყველა ავტორის უფლება მე ძალიან გამიხარდა ეკიმ რო აღნიშნე იმიტომ რომ ამაზე მუდმივად არის საუბარი მუდმივად მუშაობთ რომ მოხდეს დაპატენტება სახელების და უკვე იგრძნობა რომ ანუ აქ კიდე ვფიქრობ მოხდება ეს იქნება სივრცე სადაც დაიბადებიან კიდე ახალი ბრენდები და ახალი შესაძლებლობები ქართული მეწარმეობის განვითარებისთვის იგივე ხათუნას თვალსაზრისით რომელმაც ახალი ბრენდი შექმნა ჩვენი მხარდაჭერით ან რა თქმა უნდა დადეში იქნება მაგრამ უფრო წარმოდგენილი ჩვენთან ჩვენ გვაერთიანებს ეს პოზიტივი ნათია მე პირობას ვიტოვებ რომ აუცილებლად ყველა ბრენდს გავაშუქებთ ქალების ნარატივში თანაც 90%-ზე მეტი ქალბატონია წარმოდგენილი ქისაში დღეს იგი პრაქტიკულად ჩვენ ხშირად ვისაუბრია რომ თუ ვამბობთ სტატისტიკური მონაცემებით რომ ქალების ძირითადი ნაწილი არის თვითდასაქმებულები ნუ ამ ქალბატონებისთვის განვითარების ერთ-ერთი გზა და მხარდაჭერა ხართ თქვენ და ნუ ქისა შეეცდება რომ რაღაცა წვლილი შეიტანოს ამაში ყველა როგორც ყოველთვის ნათია გამოირჩევა თამდაბლობით უღმესი მადლობა ნათიას მეფარიშვილს ქისას უღმესი მადლობა ქალების ნარატივის არეალში ძალიან ბევრი წარმატებული და საინტერესო ადამიანი გაერთიანდა რომელთაც აუცილებლად ვიხილავთ უკვე ჩვენთან სტუდიაში ნათიას კრეატივს ცხადია ვადევნებთ თვალსაც და ყურსას და არ გამოგრჩება არც ერთი მნიშვნელოვანი ხვდებით ერთმანეთს ხვალ TV პირველის სტუდიაში უკვე ცხადია რა თქმა უნდა 11 საათზე ჩვეულ დროს ჩვეულად ძალიან აქტუალური და საინტერესო თემებით გემშვიდობებით ბედნიერად